ეხლა მომაწოდეს ეს მასალა და დეტალებს შემდეგ გაგაცნობთ. ბატონი ახალაია, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ გაიმარჯვა. ბატონო, ეს არის საქართველოს პირადობის მოწმობის ყალბი ასლები, რომელსაც აწერია ზემოდან ბატონი ლაშა გამენია და ზაზა გოროზია. აი ეს თქვენი სია, რომელიც ადგავდა ხმები, თითქოს ბატონმა მიიღო. ეს არის ყალბი და გთხოვთ შესაბამის რეაგირებას. ჩემი ქვეყნის პირადობის მოწმობები აი ესე არ უნდა იბნეოდეს და ამის მიხედვით არ უნდა აძლევდეს ხმას. ამის მერე თუ გაგიჩნდება სურვილი ბატონო, რომ დეტალურად გითხრათ ყველა დარღვევის შესახებ, შესვენება გამოაცხადეთ. ეს არის ჩეტე, ეს არის დიდი ჩეტე. და მე რა სპექტაკლი არა, უგინებია გამაძევეთ ბატონო. გამაძევეთ. ჩვენ დაგჭირდა ერთი და ახალი დროლაპარაკი. აი ახალ დაინტერესებული სიმართლეა. ჩვენ პროვოკატორი გამოვიდა. დისედა ფუნქციები ორი დღის დაძველები და არ არსებობს ის. რატო ნერვიულობთ? რატო თქვენ სიმართლეთ უნდა იყოს დაინტერესებული? ეს არის ფარსი. გადაცავთ სანამ საუკო საარჩევნო კომისია დადგა. ვერ გამგეთ თქვენი მიმართეთ თქვენი მე საქართველოს მოქალაქეა. არტისტი საშუალო ხართ, მაგრამ არტისტი ნამდვილად კარგი ხართ. ხოდა, ხოდა ნამდვილად ხართ მეთქი, საშუალო იურისტი, მაგრამ არტისტი ბევრად უკეთესია. ბევრად უკეთესი არტისტი ხართ ვიდრე იურისტი. არტისტი ნამდვილად ბრწყინვალე ხართ.